ჩვენთვის გაუგებარია მსგავსი ტიპის ასე ვთქვათ მიკრო გადაწყვეტილებები, რადგან ის გამოწვევები უსაფრთხოების თვალსაზრისით, მათ შორის ოკუპაცია არც და არ დასრულა, საქართველოს კიდევ უფრო მეტად ჭირდება ასე ვთქვათ თავდაცვისთვის გაძლიერება, იმისთვის რომ ჩვენ უფრო მეტად შევძლოთ იმ საფრთხეების გამკლავება. შესაბამისად ჩვენ იმედი გვაქვს რომ მსგავსი ტიპის გადაწყვეტილებები ძალიან მალე დაუბრუნდება თავის ძველ ასე ვთქვათ ნიშნულს და ჩვენ გავაგრძელებთ ევროკავშირთან ამ მიმართულებით თანამშრომლობას და ვფიქრობ რომ ზოგადადაც საქართველოს და ევროკავშირის თანამშრომლობა დაფუძნებულია ასოცირების შეთანხმებაზე. ჩვენ ყველას გვაქვს აღებული ჩვენი ვალდებულებები, ჩვენ თანამიმდევრულად ლოგიკურად ვასრულებთ ამ ვალდებულებებს და მე არ ვიხმარდი ისეთ ძალიან მკაცრ შეფასებას, რომელიც ევროკავშირის ელჩმა განაცხადა. დღეს თუ არის გამოწვევები მოლაპარაკებების გახსნას დაკავშირებით, მე იგივე შემიძლია გავიხსენო, ქონდა ჩვენ კანდიდატ სტატუსის მიღებასთან დაკავშირებით სირთულები, თუმცა ჩვენ გავაკეთეთ ყველაფერი იმისთვის, რომ ეს სტატუსი მიიღო ქვეყანას და მსგავსი ტიპის ოპტიმიზმი მაქვს იმასთან დაკავშირებითაც, რომ ძალიან მალე ჩვენ გავხსნით მოლაპარაკებებსაც, რომელიც არის ძალიან გრძელი, ძალიან რთული პროცესი, თუმცა ამისთვის ჩვენ მძაობა გვაქვს იმისთვის, რომ საქართველოს შეუქცევადად ვატაროთ ევროპული ინტეგრაციის გზას.